ხუთი ერთი წლის წინ სწორედ ამაზია ზისტუს კაიას ქუჩაზე დაიღო პაის ამოდენიმე ხთი დადერ დახლობით 1-2 საათი დადრე სწორედ მე და ჩემთან თანამებრძო დავიტყიფიან მაგ ბზოლის ადგილზე ზისტუს კაიას ქუჩაზე ნახეთ ზუსტად რამოდენიმე ხთი შემდეგ კი მისი გარაცვალების შესახებ ინფორმაცია გავრცელდა და ერთი წელი გავიდა მისი დაღუპვიდან 1 წლის წინ სწორედ ის ადამიანი აქ მეიდინდან წამოსული ზისტუს კაიას ქუჩაზე იცავდა უკრაინის ღირსებას თავისუფლებას და უკრაინის ევროპულ არჩევანს უკრაინელ ხალხთან ერთად Пресвятая Троице, помилуй нас, Господи, очисти грехи наши, Владыко, прости беззакония наши, Святый, приди, исцели немощи наши, имени Твоего ради. Господи, помилуй, Господи, помилуй, Господи, помилуй, слава.